ფონიჭალაში აფეთქების ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ, მიმდინარეობს დაზიანებული კედლების გამაგრება, დაშავებულები კი ამ დრომდე კლინიკაში რჩებიან. დედაქალაქის 2019 წლის ბიუჯეტი საკრებულოში თბილისის მერიის მიერ წარდგენილ დოკუმენტს არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა. კახი კალაძის განცხადება და პოლიტიკური შეფასებები, როგორია გამოხმაურებები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. ზემო ფონიჭალაში აფეთქების ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ. მაშველები კი ტერიტორიას სამშენებლო ნაგვისგან წმენდნენ და დაზიანებულ კედლებს ამაგრებენ. ადგილზე იმყოფება მოსახლეობაც, ისინი ნებართვას ელოდებიან, რომ სახლებიდან პირადი ნივთები გამოიტანონ. გენო ოსიყმაშვილი ჩაგვერთვება ახლა შემთხვევის ადგილიდან ბოლო ინფორმაციით. გენო, გისმენთ. უკვე 1 საათზე მეტია, რაც კორპუს ნომერ 23, უпроსტად 23 კორპუსთან ზემო ფონიჭალაში მოსახლეობა იკრიბება. ესენი არიან მეოთხე სადარბაზოს მცხოვრებლები, ის ადამიანები, იმ სადარბაზოში მცხოვრებლები, სადაც აფეთქება მოხდა. მათ იმედი აქვთ, რომ დღეს მოახერხებენ შესვლას და ნივთების გამოტანას, როგორც არის ტანსაცმელი ან პირველადი მოხმარების ნივთები. მათ ამის შესახებ მათ საუბარი აქვთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან და ისინი ეუბნებიან, რომ და უდასტურებენ, რომ კი დღეს მოახერხებენ. მათ იმედი ჰქონდათ, რომ ამ ყველაფერს 2 საათზე შეძლებდნენ, თუმცა აი ამ დრომდე არ ეძლევათ მათ საშუალება, რომ შევიდნენ, იმიტომ რომ შიგნით ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობენ და ყველა ფაქტობრივად ელოდება მათ დასკვნას და რეკომენდაციას, რამდენად შესაძლებელია თუნდაც მაღალ სართულებზე მცხოვრები მოსახლეობის შეშვება და არის თუ არა დაზიანებული თუნდაც ლიფტი ან კიბეები, რომელთაც ისინი შეძლებენ საკუთარ ბინებში შესვლას. მოსახლეობა აქ უკვე როგორც გითხარით 1 საათზე მეტია იკრიბება და ამ დრომდე ელოდება თუ როდის მიეცემათ საშუალება, რომ შევიდნენ ბინებში, მათ იმედი აქვთ, რომ დაღამებამდე ამას მოახერხებენ. მე წუხელი ვიყავი ნათესავთან. ჩემი მეზობლები ყველა დააბინავეს სასტუმროში, დამირეკეს მეზობლებმა, რომ გვითხრეს, რომ გამგეობიდან მოვალთ 2 საათზე და წაგიყვანთ. არ არის ანუარზე მითხრეს, რომ ალტერნატიულ ფართს ძალიან ყურადღება მოგვაქციეს, რაც თავარია გუშინ, აი მე წავედი თუ არა, მეუბნებოდნენ დაჯექი მანქანაში და წაგიყვანთ. ძალიან დანგრეულია 3 სართული. მთელი კარებები გამოგლეჯილი. ექსპერტმა უნდა შეამოწმოს, რომ რამდენად უსაფრთხოა და იმის შემდეგ შეგვიშვები. არის მაგაზე ლაპარაკი, რომ ნივთები, ერთჯერადი ნივთები, რაც გინდათ, რომ გამოიტანოთ, პრობლემა არის. კიბეებით ჩამოვედი საშინელება. სიმყარები გამოყრილია უკვე. ბედურება. ექსპერტების მუშაობის პარალელურად კი ასევე დღეს კორპუსში შესვლის საშუალება მიეცათ ასევე კასტრანსგაზის წარმომადგენლებსა და ჯორჯენ ვოთერენფაუერის წყლის კომპანიის წარმომადგენლებს. ამ დროისთვის ელექტროენერგია და გაზი აღდგენილი აქვს კორპუსს, უпроსტოდ თვითონ ამ მეოთხე სადარბაზოს გადაუკეტეს და კორპუსის დანარჩენ ნაწილს მიაწოდეს, თუმცა ამ დროისთვის წყალი კვლავ გადაკეტილი რჩება და როგორც ჩანს ჯორჯენ ვოთერენფაუერის თანამშრომლები მუშაობენ კვლავ იმისთვის, რომ სადარბაზოს კორპუსის დანარჩენ ნაწილს მიეცეთ წყალი დღის განმავლობაში. ამ თემასთან დაკავშირებით დღეს თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანმა გააკეთა განცხადება. მისი თქმით, ყველა ხარჯს მერია იღებს თავის თავზე და მას შემდეგ, რაც დასრულდება ექსპერტების მუშაობა კორპუსში და დადგინდება თუ რა სახის ზიანი აქვს კორპუსს მიყენებული, მის გამაგრებით სამუშაოებსაც თავის თავზე ქალაქის მერია აიღებს. დღეს მდგომარეობით იქ მიმდინარეობს საექსპერტო სამუშაოები. აქ მუშაობენ როგორც შესაბამის დანაყოფები, ასევე ექსპერტის ეროვნული ბიუროს სპეციალისტები, რათა დროულად ადგინდეს დაზიანების ხარისხი და ასევე შენობის ტექნიკური მდგომარეობა. დედაქალაქის მერია თავის თავზე იღებს შესაბამის ხარჯებს, იქ არსებულ კორპუსის რეაბილიტაციის ხარჯებს და როგორც კი დასრულდება შესაბამისი პროცედურები, საგამოძიებო პროცედურები, ჩვენ უკვე მზად ვართ ყველაფრისთვის, რომ იქ დავიწყოთ აღდგენა გამაგრებითი სამუშაოები. როგორც ხედავთ, ზემო ფონიჭალაში 23 კორპუსთან შეკრებილები არიან ადამიანები, აქ რამდენიმე ათეული ადამიანია. იმ სადარბაზოს მცხოვრებლები, რომლებიც გუშინ აფეთქების შედეგად დაზარალდნენ, ისინი ამ მომენტამდე ელოდებიან, რომ შევიდნენ და საკუთარი ნივთები, პირველადი მოხმარების ნივთები გამოიტანონ. ამის იმით მათ შინაგან საქმეთა სამინისტრო აძლევს, თუმცა კონკრეტულად როდის შევლენ, ეს შენობაში დაიღებენ საკუთარ ნივთებს, ეს დამოკიდებული იქნება ექსპერტების დასკვნა რეკომენდაციაზე.
მადლობთ გენო სიყმაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფონიჭალაში მომხდარი აფეთქების შედეგად დაშავებულები ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან, ისინი ექიმების დაკვირვების ქვეშ იმყოფებიან. დაშავებულებს დამწრობა და ტრაუმული დაზიანებები აქვთ, მათგან ყველაზე მეტად მძიმე ბაბუის 45 წლის მამაკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მას სხეულის თითქმის 65%-იანი დამწრობა აქვს. 6 წლის გოგონას კი სახის დახელების არეში აქვს დამწრობა. ამ ეტაპზე დაშავებულების კლინიკიდან გაწერა არ იგეგმება. ამ სიცოცხლის არის მდგომარეობა უცვლელი, სამივე პაციენტის სტაბილიზაციას ვინარჩუნებთ, თუმცა კიდევ ერთხელ გამომივარდები საკმაოდ სერიოზული დიაგნოზებთან გვაქვს საქმე, ყველაფერი იკეთდება, რათა მათ ჯანმრთელობასაც სიცოცხლეს საფრთხე არ მიადგეს. მათ უტარდებათ რეანიმაციული და ინტენსიური თერაპიული ღონისძიებები, სამივე მათგანი არის კონტაქტური. კახაკალაძე ჰააგის სასამართლოზე ქართველი სამხედროების შესაძლო პასუხისგებლობასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებს ეხმაურება. ქართული ოცნების გენერალური მდივანი აცხადებს, რომ ეს კამპანია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერა აგორებული და სამხედროების დაშინებას, ჯარის პოლიტიზებას და საკუთარი პასუხისგებლობის გადაფარვის მცდელობას ისახავს. მის ნათქმის თქმით, ამ განცხადებების საფუძველი არ არსებობს და სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ საკუთარი პოზიციები დაიცვას და კანონის წინაშე პასუხი დამნაშავე ოკუპანტმა მხარემ აგოს. ვერ ეღირსებით ბინძური ტყუილებით ჩვენი შეიარაღებული ძალების ერთიანობასა და სიმტკიცეში ბზარის გაჩენას. ჩვენ არავის მივცემთ უფლებას, რომ ხალხთან ერთად ხელისუფლების მთავარი მონაპოვარი, დეპოლიტიზირებული ჯარი ისევ პოლიტიკურ თამაშებში ჩაითრიოთ. სწორედ ხალხთან ერთად დავიცავთ ჩვენ სამხედროებს თქვენი შანტაჟისგან. ყველა საერთაშორისო სტრუქტურაში მოვიგებთ თქვენს მიერ წაგებულ საქმეებს. თქვენი ღალატით გახლეჩილ ქვეყანას გავამთლიანებთ და წავიყვანთ წინ. კახაკალაძის განცხადებას უკვე მოყვა შეფასებები. კეთი ქაშაკაშვილი ესაუბრა პოლიტიკოსებს და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. კეთი გისმენთ. დიახ, კახაკალაძის განცხადებაზე ჩვენ უკვე მოვისმინეთ პოლიტიკოსების შეფასებები. ნაციონალური მოძრაობა რჩება საკუთარ პოზიციაზე და ამბობს, რომ ეს არის სასამართლო, რომელსაც შეუძლია სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს კონკრეტული პირები და მათ შორის სამხედროები. ნაციონალურ მოძრაობაში ისევ აცხადებენ, რომ თანამდებობიდან უნდა გადადგეს იუსტიციის მინისტრი, რაც შეეხება თავადთია წულუკიანს. მან დღეს კიდევ ერთხელ გააკეთა განმარტება და თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება იცავს და დაიცავს ჯარის ღირსებას. მართლ გუნდში მიაჩნიათ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ წითელი ხაზი გადაკვეთა და ცდილობს ჯარისკაცების პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას, რაც მათი თქმით არის დანაშაული და ანტისახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება. უმრავლესობის წევრები ამბობენ იმასაც, რომ ჰააგის სასამართლოს აქვს პროცედურა და ამ პროცედურის მიხედვით შეიძლება გამოიკითხონ ჯარისკაცებიც, ომში მონაწილე სხვა პირებიც, მაგრამ არავითარი პასუხისმგებლობის სამართლებრივი საფუძველი მათი თქმით არ არსებობს. მე ვურჩევდი ბატონ კალაძეს, რომ საერთოდ გაერკვეს რა სასამართლოზე და რა პროცესებზე აქვს საუბარი, ეტყობა მან არ იცის, რომ ამ სასამართლოს შეუძლია დაუყოვნებელი გამოსცეს დაკავების ორდერები კონკრეტულ პირებზე. ეს არ არის სასამართლო, რომელიც განიხილავს სახელმწიფოებს შორის დავებს, ეს არის სასამართლო, რომელიც სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში შეუძლია მისცეს კონკრეტული პირები, მათ შორის სამხედროები. ჩვენი მთავარი მიზანი იყო, არის და იქნება ყველა სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატში ჩვენი საჯარო მოხელეების და პირველ რიგში ჯარის და ჯარისკაცების ღირსების დაცვა და მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ სხვა მიზანი გვამოძრავებს ასევე, რომ ქართველების ეთნიკური წმენდა დავამტკიცოთ ჩვენი სამხედრო ტყვეების წამება და მკვლელობა და რაც მთავარია იმ რუსი და შესაძლებელია ეთნიკურად ოსი პირების ვინაობები დავადგენინოთ ბენსუ და სოფის, რომლებმაც აწამეს სოფრომაძე, ანწუხელიძე და სხვები, მათ შორის ვინც დღეს ცოცხალია და მათ იციან, რომ იუსტიციის სამინისტრო მათი ერთგული პარტნიორია. პროცედურა აქვს სასამართლოს, ამ პროცედურის მიხედვით რასაკვირველია შეიძლება გამოიკითხონ ჯარისკაცებიც, მონაწილე პირებიც, მაგრამ არავითარი პასუხისგებლობა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც მსოფლიოსათვის ცნობილია, არც მოსალოდნელი და არც სამართლებრივად საფუძვლიანი არ არსებობს. წითელი ხაზის გადაკვეთა, რასაც ახლა ნაციონალური მოძრაობა აკეთებს. შეიარაღებული ძალების, ჯარისკაცების და სამხედროების ჩართვა პოლიტიკურ პროცესში და მათი გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის, ეს არის ყველაზე მძიმე დანაშაული, ყველაზე ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეროვნული საქმე, იმიტომ რომ
ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ დეპოლიტიზირება მომხდარიყო ჯარის. ბოლო დროს ხშირად ისმის ყოფილი სამხედრო მოსამსახურეების პოლიტიკური განცხადებები მმართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ ნაციონალური მოძრაობა სწორედ ამ კამპანიით ცდილობს დანაშაულებრივი პოლიტიკის გადაფარვას. მადლობთ ქეთი ქაშაკაშვილმა გაგვაცნო განცხადებები. არჩევნების მეორე ტურთან დაკავშირებით დღეს საქალაქო სასამართლოში 3 სარჩელი შევა. ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო მეორე ტურის შუაკვირაში დანიშვნას ასაჩივრებენ. არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელი კი საზღვრებს გარეთ საარჩევნო უბნების მუშაობის ღამის 12 საათამდე გახანგრძლივებას ეხება. რა არგუმენტები აქვთ ოპოზიციას და მესამე სექტორს ამას ანა ბროლაძე გვეტყვის. ანა გისმენთ. სამი არასამთავრობო ორგანიზაციის სამართლიანი არჩევნების ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციისა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სარჩელი ეყრდნობა საარჩევნო კოდექსს, რომლის მიხედვითაც საარჩევნების დღე და კენჭისყრა გრძელდება დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე. ყოველგვარი გადაწყვეტილება, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის კანონის ამ ნორმასთან, არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებით არის საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა და ცესკო არ იყო უფლებამოსილი ასეთი ტიპის გადაწყვეტილება მიეღო და დადგენილებით გაეხანგრძლივებინა კენჭის ყრის დღე ღამის 12 საათამდე საზღვრებს გარეთ გახსნილ საარჩევნო უბნებზე. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ 2 დღე აქვს სასამართლოს, რათა შემჭიდროებულ ვადაში განიხილოს ეს სასამართლო დავა, რომელიც არჩევნებს ეხება. 24 საათამდე გაზრდა ამ პროცესის არის ცალსახად კანონსაწინააღმდეგო საარჩევნო კოდექსში წერია, რომ 20 საათზე იკეტება უბნები, რაც ნიშნავს, რომ იმპერატიულად 20 საათზე უნდა მოხდეს ყველა უბნის დაკეტვა. აქ არანაირ გამონაკლისს არ იცნობს საარჩევნო კოდექსი. შესაბამისად, რადგან გამონაკლისი არ არის დაწესებული, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ აქვს შესაძლებლობა მისგან რაიმე განსხვავებული რეგულაცია მიიღოს. ამ კოდექსით დადგენილი რეგულაციებით და პროცედურებით სარგებლობენ ასევე საზღვარგარეთ გახსნილი უბნები და ამ რეგულაციებით ხელმძღვანელობენ და შესაბამისად ატარებენ არჩევნებს. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ ავღანეთთან დაკავშირებით, რომელიც არის ასევე გამონაკლისის შემთხვევა, სპეციალური ჩანაწერი არსებობს საარჩევნო კოდექსში და ეს ჩანაწერი არ მოიცავს საზღვრებს გარეთ გახსნილ სხვა უბნებს. დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელზე კომენტარის გაკეთება არის ურვეს ნაციონალურ მოძრაობაში. გაერთიანებულ შტაბში ამბობენ, რომ ისინი საკუთარ სარჩელზე, დამოუკიდებელ სარჩელზე მუშაობენ, რომელიც ეხება არჩევნების თარიღის 28 ნოემბერს 4 შაბათ-დღეს გამოცხადებას. ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის მსგავსად ევროპული საქართველოს ამზადებს კიდევ ერთ დამატებულ სარჩელს, რომელზეც საქალაქო სასამართლოს სავარაუდოდ ერთობლივად გაერთიანებულ პროცესზე მოუწევს მსჯელობა. ამ შემთხვევაში ოპოზიცია ეყრდნობა ასევე საარჩევნო კოდექსის მე-6 და 95 მუხლებს, რომელშიც მითითებულია, რომ ყველა სხვა ტიპის არჩევნები გარდა საპრეზიდენტოსის შესაძლებელია, რომ დაინიშნოს შუა კვირაში, თუმცა მმართველ გუნდში და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც არაერთხელ მოუხდათ განმარტების გაკეთება კანონის ამ ნორმასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ ეს ეხება მხოლოდ პირველ ტურს, ვინაიდან კონსტიტუციაში არის მითითებული, რომ არჩევნების მეორე ტური იმართება პირველი ტურის ოფიციალურად შედეგების შეჯამებიდან და შემაჯამებელ ოქმზე ხელმოწერიდან 2 კვირის თავზე და კანონი არ განსაზღვრავს, ამ შემთხვევაში საარჩევნო კოდექსი არ აკონკრეტებს მეორე ტურის ვალდებულებას, რომ ეს ჩატარდეს მაინც და მაინც კვირა დღეს. კანონში პირდაპირ წერია, რომ კენჭისყრა იმართება დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე და თუ გული შეტკივა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ქართველ ემიგრანტებზე და თუ ასე უნდა, რომ მათ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და თავის საკონსტიტუციო უფლებამოსილება განახორციელოს, გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო სხვა არჩევნები უნდა დანიშნულიყო კვირა დღეს. საარჩევნო კოდექსი ცალსახად ამბობს, რომ საქართველოში ნებისმიერი არჩევნები შეიძლება დაინიშნოს კვირის ნებისმიერ დღეს და გამოცხადდეს ეს დღეს უქმეთ გარდა საპრეზიდენტო არჩევნებისა. თარიღით манипуляция ქართული ოცნების დავალებით CSKO-ს მხრიდან ჩვენ ამას ვასაჩივრებთ დღეს. არ შეიძლება ქვეყანაში სამუშაო დღეს ჩატარდეს საპრეზიდენტო არჩევნები, ამაზე კონკრეტული მითითება არსებობს კანონში და შეეწყვეტოს 10,000-ობით ადამიანს არჩევნებში მონაწილეობა. არანაირი იურიდიული ბაზა არ არსებობდა CSKO-სთვის და რომ რეალურად CSKO-მ პოლიტიკური დაკვეთა შეასრულა, როდესაც 4 შაბათს ჩანიშნა არჩევნები. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას კანონმდებლობა არ დაურღვევია, როდესაც არჩევნები ჩანიშნა 4 შაბათ დღეს არჩევნების მეორე ტური, რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელს, რომელიც ეხება საზღვრებს გარეთ გახსნილ უბნებზე კენჭისყრის დღის 12 საათამდე გაგრძელებას. ეკაბესელია მაგალითად დღეს თქვა, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უნდა გააკეთოს ამაზე განმარტება, თუ რის მიხედვით იხელმძღვანელა საარჩევნო ადმინისტრაციამ, თუმცა ფაქტი არის ერთი, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა საზღვრებს გარეთ მცხოვრები დიასპორის ინტერესების
ინტერესების გათვალისწინებით, რომ მათ ჰქონდეთ ხმის მიცემის შესაძლებლობა, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში მათ სხვა ქალაქში უწევთ არჩევნებში მონაწილეობისთვის გადაადგილება. მე ვფიქრობ, რომ ყველა ის შესაძლებლობა, რაც უნდა მიეცეთ საზღვარგარეთ ჩვენს თანამემამულეებს, რომ ამ არასამუშაო დღეს უცხოეთში მათ შეძლონ თავიანთი საარჩევნო უფლების რეალიზება, უნდა იყოს დაშვებული. თუ კი ეს რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას არ მოსწონს, ვწუხვარ, რადგან ჩვენი თანამემამულეები ნამდვილად იმსახურებენ იმას, რომ თუ კი ქალაქგარეთ ცხოვრობენ ან საარჩევნო უბნისგან მოშორებით არიან, სამუშაო დღის ბოლოს შეძლონ მგზავრობა და თავიანთი არჩევნის თავისუფალ პირობებში გაკეთება. გადაწყვეტილება იყო მიღებული კონსტიტუციის 70-ე მუხრიდან გამომდინარე, სადაც 2 კვირის ვადის დაცვა არის ეს სავალდებულო ჩანაწერი და არ ითვალისწინებს კონსტიტუციური ნორმა, რამე შუალედურ თარიღს, ძალიან მკაფიო ჩანაწერია, რომ ეს უნდა იყოს ზუსტად 2 კვირის თავზე, რაც კანონში და კონსტიტუციაში წერია, ამას ვერავინ ვერ შეცვლის. 8 საათამდე, არა, წინამდგომში არ არის, 8 საათამდე ქვეყნის შიგნით გარანტირებული იქნება ხმის მიცემის პროცედურა, ხოლო ცალკეულ შემთხვევაში CSGO-ს აქვს ცალკეული უფლებამოსილების არეალი, რომლის ფარგლებშიც ის იღებს გადაწყვეტილებას და ამ გადაწყვეტილებას ასაბუთებს. თუ რომელიმე მხარე აპირებს გაასაჩივროს სასამართლოში, სასამართლო იმსჯელებს ამ საკითხს. არსებობს დროის სხვაობა ეგერთი და არსებობს საარჩევნო კოდექსი, რომლის მიხედვითაც მიღებულ იქნა გადაწყვეტილება. თუ კი ამ კოდექსის მიმართ, რომელიმე მუხლის მიმართ დასაბუთებული პოზიცია გააჩნია, მათ შორის გამჭვირვალობას, რასაკვირველია ეს თემა შეიძლება სადავოდ იქცეს. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სხდომის ფარგლებში სპეციალური დადგენილების სახით მიიღო გადაწყვეტილება საზღვრებს გარეთ გახსნილ უბნებზე კენჭისყრის დღის 12 საათამდე გაგრძელებასთან დაკავშირებით, თუმცა რამდენად იყო ეს გადაწყვეტილება კანონის და საარჩევნო კოდექსის შესაბამისი, ამაზე განმარტება CSGO-ს ამ დრომდე არ გაუკეთებია. მადლობთ ანა ბროლოძე საუბრობდა ღია ეთერში. იზრდება თუ მცირდება დედაქალაქის 2019 წლის ბიუჯეტი საკრებულოში თბილისის მერის მიერ წარდგენილ დოკუმენტს არაერთგვაროვანი შეფასებები მოყვა. ოპოზიციაში აცხადება, რომ დოკუმენტის ხარჯვით ნაწილში კლება, რაც თბილისში არსებული პრობლემების ფონზე დაუშვებელია მართლ გუნდში კი ამბობენ, რომ ფინანსდება ყველა პრიორიტეტული მიმართულება და დოკუმენტში ზრდის მიმართულებებით ცვლილებები ისევ შევა. სანდრო ჯუფალაკიანი ჩაგვართობა დეტალებით, სანდრო გისმენთ. წარმოდგენილი დოკუმენტი თბილისის ბიუჯეტი 871 მილიონ ლარზე მეტია. წინა წელს დამტკიცებულ დოკუმენტთან შედარებით ეს დაახლოებით 10 მილიონი ლარით მეტია. თუმცა წლის განმავლობაში ცენტრალური ბიუჯეტიდან თბილისს დაემატა დაფინანსება სხვადასხვა პროექტისთვის და სწორედ ამის გათვალისწინებით ოპოზიციაში ამბობენ, რომ ბიუჯეტი არის შემცირებული 916 მილიონთან შედარებით, რომელიც საბოლოოდ თბილისის ბიუჯეტია 2018 წელს. ამ ბრალდებებს პასუხეს მართლ გუნდში და ასევე მერიაში, სადაც ამბობენ, რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან თბილისის ბიუჯეტს დაემატება დაფინანსება 2019 წელსაც და ეს საბოლოოდ აისახება იმ დოკუმენტში, რომელსაც საკრებულო უკვე დეკემბერში დაამტკიცებს. თბილისის მერია უბრალოდ ციფრებით ჯონგლიორობს. ამჟამად თბილისის მოქმედი ბიუჯეტი არის 916 მილიონი, ხოლო შემოსული არის 45 მილიონი ლარით ნაკლები, ამიტომ 1 წლის წინ და 4ჯერ შეცვლილი ბიუჯეტის წინ რა ბიუჯეტი შემოიტანეს, ამით манипулირება არის არასწორი. მოქმედ ბიუჯეტთან შედარებით 45 მილიონი ლარით მცირდება. 10 მილიონით არის ზრდა 2018 წლის დამტკიცებულ ბიუჯეტთან მიმართებაში. თუმცა ამას მოყვა სპეკულაციური ასე თქვათ ინტერპრეტაციები, ბუნებრივია პოლიტიკურ სპეკულაციას გულისხმობ ოპოზიციის მხრიდან, რომელიც უტიფრად ასევე იტყუებიან. იმიტომ რომ ჩვენ ბიუჯეტების დამტკიცება უნდა შევადაროთ პირველად დამტკიცებულ ბიუჯეტს. ეს არის ტყუილი ბრალდება, ჩვენი ბიუჯეტი არ არის შემცირებული, მოლაპარაკებები უწყვეტად გვაქვს ფინანსის სამინისტროსთან, უბრალოდ მიზეზი არის მისი, რომ ცენტრალური ბიუჯეტი არ არის ჯერ კიდევ დამტკიცებული და როგორც კი მოხდება დამტკიცება, დაახლოებით სულ ცოტა დაახლოებით 50 მილიონით კიდევ გაიზრდება თბილისის ბიუჯეტი. ანუ შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, რომ 2019 წლის თბილისის ბიუჯეტი იქნება მინიმუმ 930 მილიონზე.
მომავალ წელს თბილისის ბიუჯეტიდან დაფინანსება ძირითადად მიიმართება სოციალურ, ეკოლოგიურ და სატრანსპორტო მიმართულებებზე, იგეგმება ახალი პროექტების დაწყებაც, მაგალითად კახეთის გზატკეცილის რეაბილიტაცია და მაღლივი წყნეთის დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდის მშენებლობის დაწყება. მადლობთ სანდრო ჯუფალაკიანი გვერდთობა და პირდაპირ ეთერში. უგარის ლაბორატორიაში სამუშაობ მხოლოდ დაავადებათა პრევენციისთვის მიმდინარეობს ასეთი დასკვნა, რომელიც სხვადასხვა ქვეყნის 23 ექსპერტისგან შექმნილმა ჯგუფმა მოამზადა. ინფორმაცია დასკვნის შინაარსის შესახებ ჟურნალისტებს დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ გააცნო. ექსპერტების მიერ მომზადებული დოკუმენტი კი მისი თქმით ცენტრის საიტზე დღეს გამოქვეყნდება. ამირან გამყრელიძის შეფასებით უცხოელმა სპეციალისტებმა დეტალურად შეისწავლეს ყველა დოკუმენტი და სამეცნიერო პროექტი, რაც ლაბორატორიაში მიმდინარეობს და შედეგად პოზიტიური დასკვნა დადეს. შეგახსენებთ, რომ რუსული მედია და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებდნენ ინფორმაციას, თითქოს ლაბორატორიაში ბიოლოგიური იარაღის გამოსვლა და ადამიანებისთვის საშიში ცდები მიმდინარეობდა. ლაბორატორიაში გარდა ლაბორატორიული, რომელიც საჭიროა საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის, საჭიროა დაავადებათა პრევენციისთვის, ადრეული გამოვლენისთვის და ადამიანთა დაცვისთვის, სხვა ასე წერია პირდაპირ, სხვა სამუშაოები იქ არ მიმდინარეობს. ევროპის საბჭოს კვლევის მიხედვით საქართველოში სიძულვილით მოტივირებული დანაშაულის სიძულვილის ენის გამოყენება და დისკრიმინაცია კვლავ პრობლემად რჩება. კვლევა, რომელიც ორგანიზაციამ ტოლერანტობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გამოაქვეყნა 2018 წლის ივლისის-სექტემბრის პერიოდს მოიცავს. მაშინ ნათქვამია, რომ მოსახლეობის 56%-ის აზრით მრავალფეროვნება ქვეყნისთვის დადებითი მოვლენა, 36% კი მრავალფეროვნებას უარყოფით ფაქტად მიიჩნევს. გამოკითხულთა მხოლოდ 47% მიიჩნევს, რომ უმცირესობებს საპროტესტო აქციების გამართვის უფლება აქვთ, უმცირესობების მიერ თანამდებობების დაკავების უფლებას კი 53% მიესალმება. მკვლევარებმა დაასკვნეს, რომ სიძულვილით მოტივირებული დანაშაული და სიძულვილის ენა ყველაზე ხშირად LGBT საზოგადოების მიმართულნდება, ამასთან იმავე პრობლემის წინაშე არიან მიგრანტები და იეჰოვას მოწმეები. დოკუმენტის მიხედვით პოლიციის და პროკურატურის მიმართ ნდობა მოწყვა ჯგუფებში ნაკლები არ მწახა, თამცოს კი მოსახლეობის ინფორმირებულობის მიზნით მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებენ. დღევანდელი სურათი არც კარგია და არც ცუდი. ის უბრალოდ სურათია, რასაც ქართულ საზოგადოებაში ვაწყდებით. ეს სურათი გაგვიწევს დიდობას სამომავლოდ, რათა ვებრძოლოთ დისკრიმინაციას და იმედია რამდენიმე წელიწადში უკეთეს შედეგს მივიღებთ. დავინახეთ, რომ მოქალაქეების ნახევარზე მეტი თვლის, რომ მრავალფეროვნება კარგია საზოგადოებისთვის. ზოგი ელემენტი მათთვის უფრო მეტად და ნაკლებად მისაღებია, ვიდრე სხვა დანარჩენი. მაგალითად, როცა საქმე რელიგიურ, ეთნიკურ უმცირესობებს და LGBT საზოგადოებას ეხება. ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს ცალკეული მუხლები, სადაც არის გათვალისწინებული, რომ ნებისმიერი დანაშაული, რომელიც შეიძლება იყოს ჩადენილი დისკრიმინაციული ნიშნით, ან შეიძლება იყოს ჩადენილი რაიმე ტიპის ისეთი მოტივით, რომელიც უკავშირდება იმ კატეგორიას, რომელიც განიხილება სიძულვილის დანაშაულად, ამისთვის არის გაცილებით უფრო მეტი სანქცია. ანუ ის ითვლება, რომ არის დამამძიმებელი გარემოება. პრეზიდენტობის დამოუკიდებელი კანდიდატი სალმე ზურაბიშვილი საქართველოში ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელს შეხვდა. როგორც ზურაბიშვილმა შეხვედრის შემდეგ განაცხადა, მათ საარჩევნო გარემოს შესახებ ისაუბრეს. მან ულსენს გაპრეზიდენტების შემთხვევაში საკუთარი გეგმები გააცნო. პრეზიდენტობის კანდიდატმა ელჩის მოვალეობის შემსრულებელს მისი და მისი შვილების მისამართით განხორციელებულ მუქარაზეც მიაწოდა ინფორმაცია. ძალიან ბევრი ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა იქნებოდა ჩემი პოზიციონირება როგორც პრეზიდენტი, რა თემები, რა პრიორიტეტები და რამდენად რთული იყო ამ თემების და პრიორიტეტების გაცნობა მოსახლეობისთვის, გამომდინარე იქიდან, თუ როგორ ჩატარდა ეს კამპანია და რამდენი ხელშემშლელი ფაქტორები არსებობდა. გაერთიანებული ოპოზიციის შტაბში ოპოზიცია დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ხვდება. გიორგი ვაშაძის თქმით, დიპლომატებს წინასაარჩევნო გარემოს გააცნობენ. როგორც ვაშაძემ აღნიშნა, დიპლომატებს ინფორმაციას მიაწვია, რომ ახალქალაქში მომხდარი ინციდენტი ჯერ არ გამოძიებულა. ამასთან აქცენტს გააკეთებენ პრობლემებს, რაც შესაძლოა არჩევნების შუაკვირაში დანიშვნამ გამოიწვიოს. კიდევ ერთი საკითხი, რასაც შეხვედრაზე განიხილავენ, ამ მომრჩევლის შესაძლო მოსყიდვის ფაქტები იქნება. არჩევნების დღე ჩანიშნეს სამუშაო დღე, იმისთვის რომ შეუზღუდონ 10,000 ჩვენს თანამოქალაქეს არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა და მეორე ეს არის ძალადობა, კერძოდ ცხადია ახალქალაქში მომხდარი ძალადობრივი ფაქტი, რომელსაც რეალურად ხელისუფლება არ იძიებს, როგორც ეს სხვა შემთხვევებში იყო და დაუშლით რჩებიან ადამიანები, რომლებიც ძალადობენ ოპოზიციონერ აქტივისტებზე. ჩვენ ამას ვასაჩივრებთ დღეს,
არ შეიძლება ქვეყანაში სამუშაო დღეს ჩატარდეს საპრეზიდენტო არჩევნები, ამაზე კონკრეტული მითითება არსებობს კანონში და ასევე გვექნება საუბარი იმ უნიკალურ სისტემაზე, რომელიც მოახდენს არჩევნების გაყალბების პრევენციას. ჩვენ ქართულ ოცნებას არჩევნებს არ გავაყალბებიებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს ჰქონდეს სრული ინფორმაცია ამის შესახებ. მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის საქმიანობის მონიტორინგის ანგარიში წარადგინა ადამიანის უფლებათა ცენტრმა. მონიტორინგის ფარგლებში ცენტრმა რამდენიმე ხარვეზი გამოავლინა. დეპარტამენტი ძირითადად მხოლოდ 2012 წლამდე ჩადენილ სავარაუდო დანაშაულებებს, სიძიებს და ყურადღებას მქონების იწვლებებით დათმობის შემთხვევებზე ამახვილებს. ანგარიშის ავტორებმა მონიტორინგის შედეგად გამოვლენილ საკითხებზე რეკომენდაციებიც გასცეს. ადამიანის უფლებათა ცენტრი პროკურატურის ახალი დეპარტამენტის საქმიანობის უკაცურას დადებითად დაფასებს, თუმცა ყურადღების მიღმა არ ტოვებს იმ კონკრეტულ პრობლემებს. ერთ-ერთ პრობლემას წარმოადგენს პროკურატურის საქმიანობის დროით შემოსაზღვრის საკითხი, ვინაიდან ანგარიში ასახულია, რომ 2012 წლამდე ჩადენილ გამოძიებებს იძიებს მხოლოდ დეპარტამენტი და 2012 წლის შემდეგ სამართალწარმოებაში ჩადენილი დანაშაულების არც ერთი ფაქტი არ გამოძიებულა დღემდე. მაშინ მდექრად შეიცვალა ხელისუფლება, პროკურატურაში შემოვიდა 10,000 საჩივარი, სადაც ადამიანები ჭიოდნენ მათი დარღვეული უფლებების თაობაზე. სწორედ ამ საჩივრების გაერთიანება მოხდა კომპლექსურად. გვაქვს შედეგები, რომ 71 დაზარალებულ მოქალაქეს უკვე დაუბრუნდა 59 მილიონი ლარის ღირებულების უძრავ-მოძრავი ქონება, ასევე 62 ადამიანის უკანონოდ გამოტანილი გამომტყუნებელი განაჩენი გადაისინჯა. ეს პროცესი გრძელდება. ფოთის მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე საპროტესტო აქცია გაიმართა არაუსამართლობა, სოლიდარობა, სარალიძეს და მაჩალიკაშვილს ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ჯარისკაცებით. ამ შინაარსის ტრანსპარენტებით მოქალაქეებმა აქცია გამართეს. მათ სარალიძეს და მაჩალიკაშვილს მხარდაჭერა გამოუცხადეს, ხელისუფლებას კი რიგითი მოქალაქეების უფლებების დაცვისკენ მოუწოდეს. გვერდით უდგებით მაჩალიკაშვილს, სარალიძეს, რო არ დაიჩაგრონ და აგრეთვე ჩვენს ჯარისკაცებს, რომლებსაც შეურაცხყოფენ, რომლებმაც ჩვენი ქვეყანა დაიცვა, ჩვენი ხალხისთვის იბრძოლენ. აქ ვიმსგავავთ თითოეული ჩვენთაგანი ვართ მშობლები, ვიცავთ იმ ადამიანების ტკივილს, იმ ადამიანების გასაჭირს, რაც უჭირთ დღესდღეობით სარალიძეს, მაჩალიკაშვილს. გვინდა მომავალი გქონდეს ნათელი, გვინდა იყოს სამართლიანობა ჩვენს ქვეყანაში, რათა არ გვეშინოდეს ქუჩაში გამოსვლის, რათა ვიყოთ კარგად, იყვნენ ჩვენი შვილები მომავლიცავს. იუსტიციის მინისტრმა თეატრულუკიანმა სენაკში იუსტიციის სახლის მშენებლობა სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორთან ერთად დაათვალიერა. მინისტრის განცხადებით, სენაკის იუსტიციის სახლი ადგილობრივ მოსახლეობას ყველა იმ საჯარო სერვისის მიღებას შესაძლებლობას მისცემს, რასაც დიდი ქალაქების იუსტიციის სახლებში იღებენ. სენაკში 2 გაერთიანებული უწყების ფარგლებში ბენეფიციარებს პრობაციის სერვისაც შესთავაზებენ, რომელიც მთლიანად მორგებული იქნება რეაბილიტაცია, რესოციალიზაციაზე. სენაკის იუსტიციის სახლის საახალწლოდ გაიხსნება. სამეგრელოს ძალიან მალე შეემატება სენაკის იუსტიციის სახლი. დღეს მქონდა შესაძლებლობა, რომ ჩემს გუნდთან ერთად მშენებლობის პროცესი მენახა, რომელიც საბოლოო სტადიას უახლოვდება და ჩვენ უკვე ახალი წლის დღესასწაულების შემდეგ შევძლებთ, რომ სენაკში გავხსნათ იუსტიციის სახლი. ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო კვირეული დაიწყო. პროექტის სლოგანია დრო არ ითმეს, ანტიბიოტიკების ერა შეიძლება დასრულდეს. კვირეული მიზნად ისახავს საზოგადოების ინფორმირებას და ანტიბიოტიკების როგორც ფასეული რესურსის შენარჩუნებას. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი აცხადებს, რომ ანტიბიოტიკები ვირუსზე არ მოქმედებს და მისი არამიზნობრივი გამოყენება რეკომენდირებული არ არის. სპეციალისტები მოქალაქეებს მოუწოდებენ არ მიიღონ ანტიბიოტიკები ექიმის დანიშნულების გარეშე. კვირეული 22 ნოემბრამდე გაგრძელდება. სამთავრობო დონეზე, სახელმწიფო დონეზე დამტკიცებული არის სტრატეგია მრავალწლიანი თავისი მოქმედებებით. აქ არის მიზანი ცნობიერების გაზრდა როგორც მოსახლეობისთვის, ისევე ექიმებისთვის, პირველად ჯანდაცვის ჩვენ კოლეგებისთვის. უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა გაციების დროს არ შეიძლება ანტიბიოტიკის დანიშვნა. თუ რა თქმა უნდა, ამ გაციებას ბაქტერიული გართულება არ ახლავს. ამიტომ ეს იცის მხოლოდ ექიმი და უნდა გამოყენებული იქნეს ის მხოლოდ და მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. ამიტომ წლევანდელი სლოგანი, რომ ანტიბიოტიკების ერა შეიძლება დასრულდეს თუ სწორად არ ვიმოქმედეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი.
ტექნიკური დახმარების, ტრენინგების და მცირე გრანტების ინსტრუმენტების გამოყენების მიზნით USAID $300,000 ინვესტიციას 41 სოფელში 2018-21 წლამდე განახორციელებს. საქართველოში ამერიკის ელჩის მოადგილე სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორთან ერთად ახალციხის მუნიციპალიტეტში მდებარე სოფელ ზემოს ხვილის ეწვია და ადგილზე გაეცნო თემების გაძლიერებაზე მიმართულ ინიციატივებს. ერთობლივი პროგრამის ფარგლებში ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებების დასაკმაყოფილებლად მხარდაჭერა ექნება ადგილზე მდგრად ეკონომიკურ და სოციალურ განვითარებას, თემების გაძლიერებაზე მიმართული ინვესტიციების და დასაქმების შესაძლებლობების წახალისებას, ასევე წარმოების და შემოსავლების მიღების შესაძლებლობის ზრდას. დღეს ვიწყებთ ახალ პარტნიორობას USAID-ის და კერძო კომპანიას BP-ის შორის. ამ პარტნიორობის ფარგლებში ჩვენ ვაფინანსებთ სოციალური და ეკონომიკური განვითარების პროექტებს 41 სოფელში, სადაც გაზის და ნავთობის მილსადენები გადის. ჩვენი რეგიონისთვის ძალზედ მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობის განვითარება. ამ მიმართულებით USAID-ს და BP-ს ბევრ სასიკეთო საქმეს ახორციელებს, ხდება თანადაფინანსება, მოსახლეობისთვის ხდება აგრეგატების, ტრაქტორების შეძენა და სოფლის მეურნეობის მიმართულებით ბევრი სასიკეთო ღონისძიება ხორციელდება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ რუხში ინოვაციების ცენტრი გაიხსნა. ცენტრში სისტემატურად ჩატარდება პროგრამირების, დიზაინის, მეწარმეობის და სხვადასხვა ბიზნეს მიმართულების ტრენინგები. რეგიონის ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ სახელმწიფოს მხარდაჭერით ინოვაციური იდეები, რეალურ ბიზნესად აქციონ და განავითარონ თავიანთი იდეები. 2016 წლიდან ეს არის მეშვიდე ინოვაციური ცენტრი, რომელიც საქართველოში გაიხსნა უახლოეს მომავალში. ინოვაციების ცენტრი ამოქმედება ახმეტაში, ნოემბრის ბოლოს კი თელავში ტექნოპარკი გაიხსნება. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს გაეცანით ერთი TVG-ზე. მე ვარ სოფო მთიულიშვილი და ეს ახალი კვირა. ახალგაზრდების ხმა პირველ არხზე. პოლიტიკური პარტიები ახალგაზრდების ინტერესებს ყველაზე ნაკლებად ითვალისწინებენ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის სტუდენტური დასაქმება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო სტაჟირების